2014 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პირველი ექვსი თვის შესრულების მაჩვენებლები უმრავლესობის ნაწილი ფინანსთა სამინისტროს ანგარიშს უწუნებს, დეპუტატები დილიდან მთავრობის წარმომადგენლებს უსმენენ. Ძირითადი შენიშვნები ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილზე გამოითქვა. Ექსპერტები კი საშემოსავლო ნაწილის არასწორ დაგეგმვაზე და მაკროეკონომიკურ საფრთხეებზე საუბრობენ. Რატომ ვერ ითვისებენ თანხებს სახელმწიფო უწყებები? Ქეთევან ბოჯგუა დეტალებით ქრონიკის პირდაპირ ეთერში. Რატომ ვერ ითვისებენ თანხებს სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებმა ამ კითხვაზე პასუხად სხვადასხვა გარემოება დაასახელეს. Თუმცა ყველაზე საინტერესო დღევანდელი კომიტეტების ხდომაზე ის იყო, რომ ეს იყო პრაქტიკულად უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც კომიტეტებს ესწრებოდა მხოლოდ საპარლამენტო უმრავლესობა და მაინც ამ კომიტეტებზე ისმოდა მთავრობის მისამართით კრიტიკა. მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტის შემოსავლებში აქვს გარკვეული პრობლემები, მთავარი პრეტენზიები დღეს მართველი გუნდის მხრიდან ეხებოდა ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს. ისინი აცხადებდნენ, რომ მაშინ, როდესაც ქვეყანაში არსებობს არაერთი მოუგვარებელი პრობლემა და ბიუჯეტში არის ფული, უწყებები ამ ფულს სათანადოდ ვერ ხარჯავენ. ეს რა თქმა უნდა, ეს ხო წინასწარ იყო და მე მილიონი ეს ფული არ დაიხარჯებოდა. ეს ფაქტი იყო განმარტებული. გამოყოფილი იყო თანხები, ათვისება არის, სადაც 70%-ის ფარგლები, 67-70. ვიფიქრობ, ეს არ არის დამაკმაყოფილებელი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ წირი ბიუჯეტი. და რა გამოდის ამ სიმწირის პირობებშიც ჩვენ ვერ ხარჯავთ თანხებს, ესე იგი მენეჯმენტის პრობლემაა. კი ბატონო, ვიღებ იმ არგუმენტს, რომ მენეჯმენტი შეიცვალა სამინისტროში, იმეც ვიტოვებ, რომ ახალი მინისტრი, მისი მოადგილეები, ახალი მენეჯმენტი ამგვარი საკითხების მოგვარებას, გადაწყვეტას ცოტა სხვა პასუხისგებლობით მოეპყრობიან. პირველი, მეორე კვარტალი, მესამე კვარტალი შეიძლება ითქვას, რომ ჩავარდით ხასიათდება ხოლმე და მეოთხე კვარტალში ხდება ხოლმე რესურსების ამოქაჩვა. ამიტომ ჩვენ ეს არც ადრე მოგწონდა და არც ახლა მოგწონს. ამიტომ ვამბობთ ამის თაობაზე, ვაკრიტიკებთ ამას. ეს იყო ასევე ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც ერთმანეთს დაემთხვა უმრავლესობისა და უმცირესობის აზრები, მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა არ დასწრებია დღევანდელი კომიტეტების ხდომებს, რადგანაც ისინი მოგახსენებათ ბოიკოტს უცხადებენ თბილისში მდებარე პარლამენტის შენობას. ისინი აპირებენ, რომ ხუთშაბათს უფრო ვრცლად იმსჯელონ ქუთაისში ამ საკითხზე. მანამდე კი აცხადებენ, რომ მართლაც ყველაზე მთავარი არის ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში არსებული გარღვევა. ნებს იმას, რომ იმფოზე, როდესაც საგადასვლა შემოსავლებში ამ წუთში პრობლემა არ ჩანს, ბიუჯეტში ხაზინაში ფული შედის, მაგრამ მთავრობა ვერ ახერხებს ამ თანხის დახარჯვას, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ამ მთავრობას უბრალოდ არ ხვნის კომპეტენცია. ერთი, რომ სწორად დაგეგმოს ბიუჯეტი წლის დასაწყისში, და მეორე, არ ხვნის კომპეტენცია იმისათვის, რომ შეასრულოს თვითონ რაც დაგეგმა ის ბიუჯეტი. რატომ არის ასეთი დიდი პრობლემა ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში არსებული გარღვევა და როგორ გამოიყურება ციფრები? ჩვენ დღეს ამით დავინტერესდით. ეს ჩქაროსნული მაგისტრალი, ანუ ეგრეთ წოდებული ავტობანია, ერთ-ერთი იმ საინვესტიციო პროექტებიდან, რომლებზეც ბიუჯეტის თანხები ბოლომდე ვერ დაიხარჯა. მაგისტრალების მშენებლობას წლის პირველ ნახევარში 124 მილიონი ლარი უნდა მოხმარებოდა, თუმცა სახელმწიფომ მხოლოდ 116-ის ათვისება შეძლო. თანხები ბოლომდე ვერ დაიხარჯა სხვა პროექტებზეც. დეტალური ანგარიში ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზეა განთავსებული. დოკუმენტის მიხედვით, რეგიონალური და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის დაიხარჯა გათვალისწინებულზე 59 მილიონი ლარით ნაკლები. იძულებით გადაადგილებულ პირთა მხარდაჭერას მოხმარდა 17 მილიონი ლარით ნაკლები. საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას გათვალისწინებულზე 11 მილიონი ლარით ნაკლები. საერთო ჯამში ინფრასტრუქტურის სამინისტრო მხარჯებისთვის გათვალისწინებული თანხის მხოლოდ 51%-ის ათვისება მოახერხა. ინფრასტრუქტურის სამინისტროში დღეს კომენტარი არ გააკეთეს. უწყებაში აცხადებენ, რომ ყველა შეკითხვას პასუხი ხვალ პარლამენტში გაეცემა. ათვისებელი თანხები აქვს სოფლის მეურნეობის, განათლებისა და გარემოს დაცვის სამინისტროებსაც. თანხების ათვისების მაჩვენებელი არის უმაღლესი, რათვის შედეგებით ის 100%-ს აჭარბებს ყველა ძირითად მიმართულებაზე, როგორიც არის საგაზაფხულო პროგრამა, შეღავათენი აგროსესხი, მევენახეობის განვითარება. იყო უნიშნულო ჩამორჩენები, რაც ასევე აღმოფხრულია დღეს მდგომარეობით. იყო გარკვეული პროექტები, გარკვეული პროგრამები, რომლის განხორციელებასაც ცოტა მეტი დრო დასჭირდა. რამოდენიმე დღიანმა, ერთკვირიანმა, ორკვირიანმა პერიოდმა ამ შემთხვევაში განსხვავება მოქცა. არც ერთი უწყება და არც ერთი პროექტი არ არის დაზღვეული რაღაც გაუთვალისწინებელი შემთხვევებისგან, რაღაც შეფერხებებისგან, ასე რომ ეს მუდმივად ხდება. თავარი ამან არ მიიღოს დიდი მასშტაბები და სერიოზულად არ შეაფერხოს ზოგადად ბიუჯეტის ხარჯვა და საქმიანობა უწყებების. სამინისტროების არგუმენტები ბოლომდე მისაღები არ აღმოჩნდა სპეციალისტებისთვის. ეკონომისტი ირაკლი ლექვინაძე და ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი რომან გოცირიძე იხსენებენ, რომ თანხების არათანაბარმა ათვისებამ გასული წლის ბოლოს ლარის კურსის ვარდნა გამოიწვია. ხარჯები
ვერ ხდება რიტმულად და შესაძლებელია ერთბაშად მიაწყდეს შემდეგ ფული ნოემბერ-დეკემბრის თვეში და რომელიც ჩატარდეს უკვე ეს სამუშაოები, ეს ნიშნავს ერთბაშად დიდი ფულის მასის გამოსვლას, რამაც შეიძლება ლარი დააზიანოს. თუ მოხდება ისევ როგორც 2013 წლის ბოლოს ერთდროულად მოხდა მიმოქცევაში ძალიან სოლიდური მასის შესვება, ბუნებრივია ეს გამოიწვევს მიმოქცევაში ბევრი ფულის მასას და ეს შეიძლება აისახოს ეროვნული ვალუტის კურსს. ამის პრეცედენტი 2013 წლის ბოლოს და 2014 წლის დასაწყისში ჩვენ უკვე ვქონდა. ექვსი თვის ბიუჯეტის განხილვა საპარლამენტო კომიტეტებში ხვალას გაგრძელდება.